Mogesam nebi zirbas telemagolo, ჩვენ ვიცხებთ გადმოცემას. Salut, salut. Samiteko. Da, ჩვენ დავიწყოთ გუშინდელი ხიტით. Უბრალოდ ხასიათისთვის, განწყობისთვის მელია ვაფშე არ გააღელდო ჩვენ. Gaușvat gușindeli video, რომელსაც არა. Რომელსაც ვერ ვიცხებ ჩვენი გონებიდან ვერ ამოდის. Ai ეხლა გეუბნებით, Nicastan ჩადეს ფეხი, პირდაპირ ეთერში ვამბობ, მელიასთან. Rasgulismo. Ai Rasgulismo და Nicas აქ ლაგამი გამოდებული. Madluba, madluba, anu, shedevria. Shedevria. Megoni ase nakhoze sa. Sago, amis gamketebos, kide erti. Bavshi. Sagoli ჩვენგან. Bavshi davido to. E guinare, neta. ჩვენ ვიცით ესეთი ადამიანი. Mamuka Khazaradze ხო? Ქართველებზე და ქართველებზე ძალიან ზრუნავს. Განსაკუთრებით ბანკში როცა იყო, მაშინ იზრუნა. Ეფექტური 49. ეფექტური ზრუნვა ჩაატარა, რამდენი? 49. 49 ეფექტური. Სრული გაფარჩაკება მოიპოვა პარლამენტში. Arcevnepsi, imtoro, odată zuri, odată zuri, makuti kada ikada, tito. Masta, vașa, zis, m-am gonit, odată zuri, m-am da uđi, da tchmebi. Da, ogbonu, džumbo, ugo, vașa, zis. Da, mčeni, SDP, o, bauši, bauši, mi-a dat to, SDP. Eronu, mamuli, șilu, sakmes, akete, skauši, misi. Heris. Isarakuja, ideea. Da, tu sa ce nu-i gada, ga hoi, mine. Ჩვენ იმ ტრები საუკუნოვანი ოცნება საქართველოს ქართველების გარეშე ხორცისხავს. Საქართველოში 10000-ობით რუსი ეროვნების ადამიანი შემოდის და ამავე დროს 100000-მა ქართველმა უკვე დატოვა ქვეყანა. Stop, gacha. 100000-ზე მეტი კი ეს ამბავი, აი სტატისტიკა საიდანაა? შეიძლება TBC-ის სტატისტიკა არის ბინის ჩამორთმევებზე და დატოვებას ამბობს. Იმიტომ დატოვეს, რომ ბინა ჩამოართვეს, გამოყარეს. Tavi da vanimut arbita, ti bisi se sistema abrazuiești bankia, da arbita. Dar ce e maga, sai da na, cru asia ta, ti bi garbis. Tithari, sai da sa, de arguin da vamo. Ai argine, ai sai da, kai dalsi. Ca asulat em zade. Ise de patara cu ecne stuiți, rogorit, sa cartulo, es catastrofa. Lelu sa canon de bolo inițiativa. Savizo regimist, data se vișe sa hem da blogilia. Ოცნების ვასალური პოლიტიკის გამო. Ამგვარად ჩვენი მოქალაქეები სხვა ხალხის ჩანაცვლების პროცესი მიმდინარეობს. Მე მგონი დაჟე. აი, მე მგონი მე მგონი მეტი არ არის საინტერესოც არ არის, აი პრიკოლი თან. Არა, არა, ქსენოფობიურია, მოიცა, მოიცა ერთი წუთი. ეს არის წმინდა წყლის ქსენოფობია. Ეს იყო 90-იან წლებში, ავად სახსენებელ დროს, სისხლის წმინდის დროს, ზოგიერთი თავზე ღალაებული და ძალით გადახურული ტიპი პირდაპირ აცხადებდა რაღაც ქსენოფობიურს. Საიდან ბიჭო ამ კაცს ამ ბავშვები შოვინის დავტოვებდო? Საიდან ამ ქალაქის კოლორიტი? ხო, შალვა, იცი რა არის? კი ბატონო, სხვათა შორის ლელო პოზიციონირდება როგორც ისეთი პროდასავლური ძალა. Მე მახსოვს რომ ბატონ მამუკას ერთხელ შეეშალა და თუ გახსოვთ ქალბატონზე რო თქვა რომ მაგის საქმე ის არის ხაჭაპურები გამოაცხოსო. Ანუ ვერ კვალიფიცირდება ამ დასავლურ ტრენდებში რა, გაურბის ხოლმე, მაგრამ მე რა მინდოდა მე თქვა რომ გადაცემა დავიწყე, ძალიან დიდი გაზი მივეცით რა. Არა, ნუ დააკ. იმხელა გაზი მივეცით რომ მელიას მერე ერთადერთი იმას თუ გაუშვებ, გაპუტული ძილაო და სველიო. ეგ ხშირად გაუშვათ. ოღონდ გაზი დააკდო. ნიშაზე ხმას ამოიღებ თუ არა, ეგ ვიდე უნდა მოყვებოდეს. ალბათ მთელი მივასხით საკმარისად ამ ხაზარაძე. მე მაინტერესებს რას ამბობს გადაწყვეტილება რა. გადაწყვეტილება არის შექმნა მარტივი იდიოტობა. შექმნა დასაქმების ცენტრი, თქოს აქამდე არ იყო ეგ შესაქმნელი და რაღაც ახალგაზრდებს ქართველი ეროვნების ახალგაზრდებს ალბათ რაღაცა მართლა კუნაპეტური შავი ასე თქვა დისკურსი აქვს. Აქ დასაქმნელი რო იქ არა საქართველოს მოქალაქე, არამედ ეროვნებით ქართველი. Ქართველები შეიმჩნევა, ესმის ქართველები მიდიან დასაქმნენ და მე არა დასაქმნენ და მერე აიღონ უკვე ეს წარმოდგენაში მოჟნა თუ არა თქო კაცო. რა თქმა უნდა მოჟნა ალბათ, რა ვიცი. ალბათ მოჟნა. მოჟნა რა სიტყვა. ხო და ნუ აი მიეს ხა საკმარისად? ის დააკლებდა თქო და რა ვიცი. არა, იმ უკვე დაიწყო რაღაცა ისეთები რომ დავა. ეს თქმა უდარზეა დღეს და. გვაჩერებე ხო, შენი ტირი მე. კი. შენ უკვე თქვი. კი. ბატონო. შენი გასვა მიგა ბიჭო. ეთერამდე რომ გადაცემა იქ თქვი ყველაფერი. აბა მიშაზე რას იძახებ? გაუშვათ ეგა, ეხა პროსტა ისე საკმაზივით, ხო? მე მგონია რომ ხშირ ხშირად ეს არის გარნირი.
რომელიც თავარ კერც ყოველთვის უნდა მოყვეს ხოლმე. თავარ კერც ყოველთვის უნდა მოყვეს ხოლმე. შეიძლება ეგეც დავარქვათ. გაუშვათ. აი ის გაუშვათ. გაწუწული პატარა. ხენ საკაშოს რა შეხება. ის დღეს არის პატარა. დასველებული. გაპუტული ციცილა. ბიჭო, არა, არა, სხვათა შორის ეს არის როგორი. ჯერ ხო კონტენტის მხრივ ძალიან სასაცილო და საყვარელი საყურებელია, მაგრამ შინაარსითაც ძალიან სიმპტომატური რამეა. ანუ ამით შეგიძლია იმშელო ნაცებზე. ძალიან შეგიძლია იმშელო. არა, მე მგონი ხალი მაინც ეს ქალბატონი მაინც სპეციფიური ნაცია, ხა ეგრე არ არის. ა რომელი არა ერთი კაი კითხვა არა სპეციფიური ნაცი რომელია ეს თავზე რო ჯეჯილია თუ გახსოვს ეგეც არის კი ეგ არა სპეციფიურია ეს ხალი გამოიცე ის ტრედი რო გადააგდო მე მინდა ვიყო მაქსიმალური ეფემიზმები გამოვიყენო და თქვა რომ ეს განსაკუთრებული ხალია განსაკუთრებულად ეპატაჟური ხო და რატო ამბობთ ხო მაგას ის ტრედი რო გამობრტყნა იმ ხალი რო არ ეტეოდა ანუ დასაჭერი ხო ხო იმიტომ რომ ხო ფრინველისადმი ესეთი არა უდიერი მოდი თაკო ჩაკვედი ასე სპეციფიური ადამიანი გაუშვათ ეს ნუ ამასთან სპეციფიკაში ვერ მოვა მარა არა რეალურად თქვენ თავი ის გრჩებათ მესიჯი და გზავნილი რას ეს ხალი ამბობს რა ეს ხალი შეიძლება სააკაშლი არ ჩიტიო გაწუწულიო თას პატარა პატარა სველი აი ელოდები რომ ვახ რა შეიძლება იყოს პატარა სველი ხო და რა სარდელიდან ჩიტობამდე ხო და მე საით მიმყავს იცი ლაპარაკი ხა შენ მომხრეს შენი მომხრები ხო შენ ზე ლაპარაკობენ უმეტესად შენ წარგადგენენ შენ მომხრეს თავზე ბიჭო ჯეჯილი და რაღაცა ყვავილები რო ადევს, ოღონ თავზე როა გამოსული. ხო ნიშნავს რომ მე მგონი სადღაც მოგიცურდა რა რაღაცა მოხდა. შეიძლება რამე შვედური კომუნის წევრი არის ის ხალბატონი და თოლკო არა ნაცები შეგვიძლია ვთქვათ რომ ბოლომდე ოღონდ ეს არის მონსტრების კორპორაცია ესეთი სასაცილო არის ფრიკ შოუ ფრიკ და რა кайია როდესაც ესენი არიან ოპოზიციაში და ჩვენ დავწერთ და პავრობაში ყოფნა რა იყო ტრაგედია ერთ-ერთი ფრიკი გაუშვათ რა თუ შეიძლება ხოთ ჩართოთ პირი так რომელიღაცა ერთი ადამიანი აღმოჩნდება თუ არა წესიერი აი ამაზე დავტოვეთ. და თუ არ აღმოჩნდა ის ერთი ცალი, გამონაკლისი, მაშინ თავზე გვექცევა ყველაფერი. პრაქტიკულად ჩვენი ქვეყანა კორუფციის გამო გახდა სიკვდილის ქალაქი, შიერი ბავშვების ქალაქი, შიერი მოხუცების ქალაქი, დაცლილი ქართველებისგან ქალაქი, საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობ, როდესაც ქართველებს ვამბობ ცხადია, გადიან ჩვენი შვილები რა ამოიჩენს მართლა მაიმუნებმა არის ახალი ხაზია ესე იგი ამ ქალბატონს ახალი ხაზია მაგრამ მამუკასთან გასხოვებით მამამისის გამო მაგრამ მამამის რა ამოიჩენს სულელები ბიჭო მამუკასგან გასხოვებით ამარო ბევრად კორექტულად თქვა საქართველოს მოქალაქეს გულისხმობ არა ეს რა არის საიდან მოიტანეთ საიდან აბუქებთ რა თქმა უნდა ჯერ კიდევ როდის ამათი მიზანი იყო აბსოლუტურად ყველაფრის გაშავება უიმედობის და საცოცარგვეთის დათესვა ეს გასაგებია მეთოდი ცნობილია მარა რო არ გამოუვათ ეს მეთოდი რო არ გამოსდით ვერ ხვდები ანუ თუ აი თვითონაც ხო ამაში ხო ეს არასწორი სტატისტიკა რომელიც შემდეგ რაღაცა დისკურსულა და აიგორეს ხელზე და თითქოს ცდილობენ ამის დანერგვას მაგრამ რეალურად ეხა ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რა ხდება მსოფლიოში ხო რა კონტექსტია მე ძალიან მომწონს ევროპული ცივილიზაცია, თუმცა იქ არის პრობლემები. თუ არის მიგრაცია იქ, ხო, როგორც იქ არის ეხა დისკურსული პრობლემები ერთი და მეორე ენერგეტიკული და ეკონომიკური პრობლემები. და ამ პირობებში, ესე იგი რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის დროს, ხო, საქართველოს ერთი მხრივ დააფიქსირა თავის ღირსეული პოზიცია, რომ ვის ხარ ეს არის და როგორ არის, მაგრამ ამავე დროს არ ჩაერთო უგუნურ ქმედებებში და შესაბამისად ჩვენთან, ხო, არის ცალსახად, ოღონდ ნამდვილი სტატისტიკით ეკონომიკური აღმასვლა და ეს ეკონომიკური აღმასვლა ასევე არის დამოწმებული ერთი რამით იმპორტით. როდესაც გაზრდილია იმპორტი, ნიშნავს რომ მოხმარებაა გაზრდილი. შესაბამისად ეს არის აი ნამდვილი სტატისტიკა ეს არის რა. როცა ადამიანები აქ შემოდიან, რამდენი საქართველოს მკვიდრი, ჩვენი თანამემამულე, ჩვენთვის კარგის მსურველი, ოღონდ რუსეთის მოქალაქე შემოდის აქ. სახსაშენებს ბიზნესი იწყებს. და შენ ერთი ბინების ფასები გააქვს ნახი ბოლოს. ხო და ღარიბაშოს უსმენე დღეს. დიდი იმედი გვაქვს რომ წელს დავამთავრებთ ორნიშნა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით.
Sagareo valiguac, canaheurebuli, obiecturat, ho, logurat, ci arunat, datge, șen, ibizgemero, datge, sasot arcotis, uimedobis, hares. Homer, mantki de coelazem tavare, tiramia, importi, arigazer, tilirat, nișnaus, imasro, es puli, es egirat, ce modis, amis, redistribuție, ahtebanu, halxen, azil de bamihtei. Imitoro, importiro, izrdeba, ești aici, mohmareva, regazrdili, ce s-a bamsat. Da. E sari, da, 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 Sabolot, Huelapet, Tulsakatoloze, Shavi, Burusi, Chamotolis, Survili, Argamo, Egri, Argamo, Marta, Kunobis Gareshevam, Ornish, Economicuris, da, Indro, Sotsa Karshimori, Omi, Europa, Paris, Kadre, Binahed, Dres, Lugur Angreben, Paris, Kuchev, Denis, da, Gazis, Gada Sahadis, Shemtsilebis, Mothom. Analogiuri, hteba, da, da, mohteba, da, hteba, Germania și un taures, politicul, economicul centru și european, continentul european. Ghiuli, Horgaus, Calbatoni. Ghiuli, Montrogor, Ghiuli, Strogaus, Charlotte's Garage. Romanticul, care are, da, Ghiuli, Strogaus, Meregaus, Scatuțul. A, nu, Mișa, s-a dat, s-a dat, s-a tu știi că Giuli spirda pe gada abit calbatoni megreliș. Și cum zilea s-a urmărit gada sahte. Chaladze argua cara. Ara problema. Zi mă dăm eu nebien gaust. Suavi, filosofiuri tipia. Moclet, ai tudi ragaț, romel tia bandum, schalhos, tia baart, cum e ba. Giena. Oh, giena, gnida. Kamhtari, giena, gnida, giena. Gasukebuli, giena. Kamhtari, echla. Mișa, gasukebuli, giena, isedat, gamhtari. Alahian, giena. Da, gasukebuli. Gasukebuli, logorari, gahta, echla. Modi, bodi, șei, mingi. Moclet, tipia, tia bandum, dar ce mai bulu, schalhos. Ubrau de harogur na gaușu, a cadrebi, arșeli, va meri magazin mugdeme, șars. Mara, dar ce ne vor rec tipi, magdeb, a ce dan, cacceva, da, cu el a persi cadreb, cu el a persi zaf, zehla, ce e hoșuile lui la paraca, tot așa și deda sala paraca, da, mere, sala paraca, va ravi na gare coleba, mola paraca, titon, da, iscă stiriu. Hoda. O gerarun, da, ger hodebia, crap. Unde e situat, tra, rato da uținita, rato au ikde, te se mascra, dimitor, mea, mgonia, nu, am zis seriozul acel, ba comentarii ga, ghetto. Amis mom hrebs, su aseti, terminologii, da sintaxit unda e sau bro, imitoro, e segi, ati celi, cotra celi, cuerni sataveși, adamiani, ho, romeli sturme agmășta, cuelaze la ciari, cuelaze cmori tipi, romeli mas nu coriska trebuie cu guanaha, tower sardal, funcția mas rogor sarmoid ghinea, da, e segi, omistros, rasa, e grepta tau istauze magram. Unahet adamian romeli ciamoi, da sakartul ozgade sarcenat, da taceri șem. Dec, ce ule privat nu tip, ma da, îți pot irili, da? Da, imdre sa armova cine, da, ce cem cel statul subscuit hulob, da, imaš rea, pe 1 octombrie, da, aici, da, smișa.
მათ ქონდა დაწერილი, რომ ჩვეულებრივი ჰენგოვერი რო არის ფილმი, ეგ დადოთქო რა. Იმიტომ ხო ჰენგოვერში რა ხდება, რომ ვებხს იპარავენ და აისონს ვებხს პარავენ და ბანკოკში იღვიძებენ და სისულელებს აკეთებენ. დაახლოებით ეგეთი გადათიშული იყო მიშა და გაიგვიცა ციხეში. ხათაშორის აქცია გაიმართა ვიმამეთთან, მის ფართომასშტაბიანი, უფართომასშტაბიანესი აქცია გაიმართა. არც მანდ არ იყო ჩალაძე? მანდაც თუ შეიძლება გაუშვათ აქცია და შემდეგ ეს ტიტილი. ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს, რომ სასამართლო პროცესი უნდა გაიმართოს დღეს ბატონი პრეზიდენტის. ის უკან კაცები რო დგანან ისინი ამისიანები. ის გავაკეთებთ იმისთვის, რომ არ შეუშვათ პროკურორები აქ, იმიტომ რომ წინა სხდომა, სხდომის ჩატარება რო უნდათ შევიდნენ პრეზიდენტთან და უკიდურეს მძიმე მდგომარეობაში ჩააგდეს. არ ყოფნით ის, რაც გაუკეთეს პრეზიდენტს, რომ დღეს ციკლის პირას არის მიყვანილი. კიდე უნდათ რომ დაუმძიმონ სიტუაცია. აი ამ დამძიმების საშუალებას ნამდვილად არ მიგცე. ჯერ გამოჯამრთელებაზე ფიქრობ ჩვენ ყველანი, ადამიანურად უნდა მიუდგეთ და მერე პოლიტიკურად და სამართლებრივად მერე. მაგრამ უსამართლოა ჩვენი პრეზიდენტი ისა პრეზიდენტთან მიმართებაში სასამართლო პროცესი, რასაც ქვია ჩანიშნული და სასამართლო პროცესებში თუ კი კიდევ მოვლენ და დაადგებიან თავზე, ჩვენ თუ კი საჭირო იქნა 24 საათის განმავლობაში აქ დავდგები. დღეს საკაშოსაც შე. ის დღეს არის პატარა. დასველებული. გაპუტული ციცილა. ვაი. მადლობთ, მადლობთ, დიდი მადლობა. საკაშვილი არ არის ადამიანი, მოდი ესე ვიტყოდი. ჩვეულებრივი ადამიანი არ არის. საკაშვილი არის სისხლის სამართლის დანაშაულე, რომელსაც დაუმტკნეს და დანაშაულების 5%. 95% დანაშაულების, რაც მაგ საზიზღარ არსებას გიენას აქვს ჩადენილი, მას არ დამტკიცებია ჯერ. რა თქმა უნდა, ძალიან მცირე ვადით არის, 6 წელი არაფერი არ არის. მაგის გუნდის წევრებზეც იგივე შეგვიძლია ვთქვა, მას ყავდა წამებლები, სადისტები, რომლებიც არამხოლოდ აწამებდნენ, სიამოვნებას იღებდნენ ამ წამებებს. ამას უყურებდნენ და ავადმყოფები. ანუ მეგის კადრები რო გავიხსენო, იგივე ვიდეო ჩანეტერებს ინახავდა, როგორც მანიაკი ნახავს. კადრე ხო გაგაო, ხო გაგაუპატიურეს, მოგეწონა? ხო. მანიაკი. მანიაკები. შესაძლებლად ის რაც მე ხლა იქ რამდგომარეობის ხლა აბსოლუტურად ჯანმრთელია. რამდგომარეობის ის იმყოფება ვივამეთში. ეს არის მაგისტრის სამოთხე. მეცაც გეტყვი, თუ ასე გაგძლდა შეიძლება მივიდნენ იქ მოქალაქეები, რომლებსაც მოითხოვონ საავადმყოფოდან ციხეში გადაყვანა. ნუ ძალიან ბევრი ადამიანის, ბევრი ნამდვილად ცუდად მყოფი ავადმყოფი პატიმრის ადგილს იკავებს ეს მძორი ეგა. აი ეს. და იყო ჩატარდა? ჰა? მიიყვანეს სასამართლოზე. არ ვიცი, მე მგონი არ ჩატარდა, რა ვიცი. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? შეიძლება ესენი მიაყვანინა მიშამ, იმიტომ რომ ეხა ბულკივითა იასნა არაფერი არ ეტყობა რომ ცუდა და რა ასე. კამერასთან რომ გამომაჩინონა, ეგრევე ჩემ მთელი კატა ჩამოინგრევაო. ალბათ. შეიძლება ეგ მოგამიდა ადგმევინა რა. წააგე მიშა, წააგე, დამთავრდა, დაიწყე ტირილი ეხლა. მოწმობდება დაწებულია. ჟღლინტი გამოუშვი. როგორ დაწყებს შვილი გამოუშვა და მეორე ფანი გამოუშვა გაბუტული ძილა დასველებული. გადააზიარებს და ათვირთოს ამ ვიდეოს. აუ, აუ, აუ. მარტო. ჩიტი რო არის? არა, მე მინდა რომ გამოვიდეს და ტირილი დაიწყო. არა, არა, ეგ უფრო მაგარია. ტირილზე მაგარი, ეგ არის. თავის გვერდზე რო გადააზიაროს, მაგრამ გაგიკვირდებათ? არა. არც. არა. გული და ცრემლის მაილი კი რო გავა. რო დასველებული ციცილა ვარ პატარა. გამიშვით და ვიცი რა მაინტერესო ზანუ პოტო. ეგაცა ძალიან დანახი გაქვთ. არა. უოჭველი კიდე რაღაც ძალიან მაგარი მარგალიტები იქნებოდა და როგორ მაინტერესებს რას პასუხობენ ამაზე? არის ხალი ამ სტეიტმენტს არ პასუხობენ ატარებს ეგ. ხოჩერს ისეთ ტელევიზიაში სადაც ხოჩერს ეს სენტიმენტები არ გადის. ტევე პირველზე არ არის. ტევე პირველში არ გადის, მაგრამ მაგალითად შველაძე უზის შეიძლება ატირებული იყოს. ტევე პირველში არის აბსოლუტური სიწვდიადი ჟურნალისტ წამყვანებს შორის. წვდიადი გულისხმობს არა მარტო განათლების დონეზე, კარგ რაღაცას ვეთქვი, არამედ ემოციური და როგორი აქმებია, იცი? აი პირდაპირი აქმები კი არა, ოდნავი ფანტაზია რა სჭირდება აქმებს, რაღაცას პერცეფცია კი არა, რაღაცა ჭირდება აქმებს. აი პირდაპირ კი არ უნდა აღიქო, არამედ შენში უნდა გადახარშო შენი განვლილი გზა, შენი ლიტერატურული ალუზიები, რაღაცაი პატარა გაწოწული. ანუ პრიმიტიული აღქმებია. პრიმიტიული აღქმა, როცა პირდაპირ აი გაწოწული ციცილა და ხედავ ციცილას და ვერ ხვდები, რომ რა შუაშია ადამიანი. რა შუაშია ციცილა? მეტაფორას რო ვერ ხვდები. ა მეტაფორას, კაია, მეტაფორული აზროვნება. იმიტომ რომ ადამიანი ხო თავის თავად მეტაფორული არსება. მეტაფორული აზროვნება. მარტო მეტაფორული. ცხოველისგან ადამიანს მეტაფორა განასხვავებს. ხო, აი რაღაც არ აქვს მეტაფორა. გონებრივი სპეკულაციები, რომ ანუ შენ გინდა თქვა, რომ ცხოველები არიან? არა, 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 ცხოველები არ არიან, ცხოველები კარგები არიან. ხო.
ცხოველები არ არიან. Ან პერცეფცია არ აქვს, აი მეტაფორული აზროვნება არ აქვს. კი ბატონო. არ გახსოვს ინგა გრიგოლიასთან როგორც კი ინგა გრიგოლიასთან გუბაზე იწებდა, რომელსაც აქვს ინგა გრიგოლიაზე გაცილებით მეტი წიგნი წაკითხა. Და ოპოზიციაში. როგორც და ოპოზიციაში. მაგრამ ხაბეიშვილზე ბევრად მეტი. როგორც კი იწებდა ის რაღაცა მეტაფორებს, როგორც კი იწებდა იდეოლოგიურ თეზისებზე საუბარს, ხო? ამაზე ერორი ემართება და შატდაუნი. და ხო, შატდაუნი არ არის, თუ არ არის, ხო ხთები? გადაცემას ამთავრებ კი, კი, იყო. ევე, ანუ ნაც ჟურნალისტიკაში, ისე როგორც ზოგადად ალბათ სამწუხარო უნდა ითქვას, ეს ჟურნალისტური სენია ნაცებმა შეყარეს ჟურნალისტებს, რაც ილო პრიმიტიული უნდა იყო, რომ ჟურნალისტი გახდნენ, მათ დროს ეგრე იყო. ხო და არ აქვს აი რასაც შეიძლება მეტაფორული აზროვნების უნარი. როგორც კი, აი გაწუწული ეს ხო ემოციები უნდა გამოიწვიოს ამან. ეს ხო მართლა მეტაფორაა. უნდა წარმოიდგინო გაწუწული საცოდავი ადამიანი, რომელსაც ნუ კლავენ რა. და ეს არ შეუძლიათ უბრალოდ რა. ციცილა? ციცილა რა ციცილა? უკვე იჭმევა. ისე იჭმევა. ხო აი დაახლოებით ეგეთ. არა, ხო არ მართალი? რა ზეთქობა? ან ხო ეხლა რომ დავფიქრე, იმიტომ რომ არა მაგაზე ჟურნალისტი არა, მე სხვა უახლესი. ხო და იმიტომ რომ ისეთი სახით იყურებოდი, რომ რაღაც გიდევს გულში. ოდიში და ტყვია პირში ქონდა მიცემულიო, ხო? ეგ სხვათა შორის, აი ეგ ეს არის ველური, მაგრამ მეტაფორული. ველური ჯანსაღი მეტაფორა. კი, იმიტომ რომ ბოდიში სხვა შემთხვევაში არ მოიყვდიდი. კი, ველური ჯანსაღი, ველური მეტაფორა. გაუაზრებელი მეტაფორა მაშინ. არა, არა, მეტაფორა. არა. არა, ფალიური მეტაფორაა საერთოდ რა, და სერიოზული. გამიზნოდა ფალიური მეტაფორა თქვამი. მარა ეგრეა. მეტაფორა არ არის, მაგრამ ასოციაციური აზროვნება. არა, არა, მეტაფორაა, კაცო. მეტაფორა რანაირად და გააზრება. ასოციაციური აზროვნების ნიმუში. იმის მაგიურად როა. უყურე მანდ რა არის, ნაიურია. გოგაშვილების მთელი ოჯახი არის ნაიბური, აი ერთ-ერთი კუნძული არის ინდოეთის ოკეანეში, სადაც ცხოვრობენ აბორიგენები, რომელსაც საერთოდ ქვის ხანის იქით არაფერი არ უნახავთ, ეს კუნძული არის დაცული. აი ეხა სანამ ეგ რო არ გეთქვა ქვის ხანა ნაიბური და აბორიგენი, ეგონებოდა ძალიან დიდი შეურაცხყოფა, რომ ნაიბური შეიძლება იყოს, მაგრამ თან ვერ გაიგებ. რაო რა გვაკადრაო? უყურე არა, დიდი ქვეები რო აქვს და უკვეო. არ ამიცნე რომ ეგრე არ შეიძლება. იმ კუნძულზე არ შეიძლება თეთკანიანის ხო. თუნავი რომ ტრასა არის მის თავზე და შვილის არს ესვრიან რა. ანუ ეს არის ნაგრძალი. ხო. ანუ ეხა ხო ყველას დაავისტა გოგაშვილები, ხო? ხო. სწორედ არის, იმთო ესეთი ამბები ხდება რა დროს მათი გმირული ბრძოლა რუსეთის ძინაამდე, ხო? ნუ სასაცილოა. რაშიზმი. რაშიზმი, ხადაობა, ტიპი მიშენინ ვადუარიანსკი. ბანძმა გოიბებმა ღალატით იშოვეს დიდი მაყუთები და რა იყიდეს, ისე მიწები რა. გონდათ 100 კვადრატული მეტრი, იყიდეს მილიონი, მიწა არის, საზომი ერთეული, ხო ხტები? ანუ გოჯი, ანუ აბორიგენმა ბანანი რო კონდეს ერთი და მილიონი ბანანი რო იყიდოს. აი, იქით არ მიდის რა. სავალუტო სისტემა. სავალუტო არის მიცა ბევრი. ხო და მაინც აი ამ ნაიურ გარემოში, ამ ნაგრძალში შეიძლება ითქვას ინტელექტუალური ნაგრძალია, ხო? იქ ინტელექტს რაღაცა არ უშვებს, ბარიერია, სადაც იქ ინტელექტი ვერ შედის. აი ეს მეტაფორა იშვა. ბოდიში და პირში ქონდა მიცემული და ეს გაცილებით საინტერესოა. კი, ვიდრე ტევეპირული. ვიდრე ტევეპირული აბსოლუტურად ბნელი, ემოციებისგან დაცლილი ერთი წიგნის სტერილური. სტერილური შეიძლება ითქვას ადამიანი. რა, ესეთი აზრი მაგას შეიძლება. მეც მგონია, რომ ბევრად უფრო მეტი მეტი რესურსი ქონდათ. ვის? ტევეპირული ჟურნალისტები განსხვავებით და მაგან შეაძლებინა შენ რასაც ამ თუ ეგ მეტაფორა არის და მაგდაშობას გავაკეთე, მაგ მაგ ბევრმა მიწამ შეაძლებინა ის, რომ მას ქონოდა მოცალეობის დრო და ეფიქრა მეტაფორულად ბოდიში და პირში აღებაზე თქვი ის მაო და აქეთ მიწემაც აღება და ეხა ის არის რაღაც გავა. ხო და აქეთ ხარეს არა აქვს მაგის ფუფუნება, რომ იფიქრონ მიშა როს. კაი, არ გავთრესოთ ეხა პირბაზე. არა, მე საერთოდ არ მინდა დაგეშვა. კი, იმიტომ რომ ხაზი იყო უკვე სასაუბრო და კი ბავშვი რაღაც დღეს არ ვარ გა. ო, ამან ეგრევე. ხო და რა შეიძლება ჟურნალისტებს, ხო? ჟურნალისტებს თავიანთ ჟურნალისტებს, რა თქმა უნდა. თამენ პრობლემა აქვს ჟურნალისტებს რა. მამონი მან უკვე ვერაფერს ვერ უშველით, მაგარ ჩვენ ესენი ჩამოყალიბებული ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ისე როგორ ცხოვრობენ და არც მათ მაყურებელს არ აქვს. თუმცა რეიტინგში მეგობრებო, რომ მინაკითხათ, რომ თავარ არსაც ერხევა უკვე, ნუ ის ხო წაწაღებულია ფორმულა. თავარ არსაც აქვს გარკული პრობლემები, გარბიან როგორც ვირთხები ჩაძირული ხომალდიდან, გაბუნიას ნახემძღვანალარი არხი როგორი იქნება, ვიცით? ზურა გირჩი გაუშვათ, ანუ ეკონომიკაზე ბაზრობს.
economica de saubrisa sa tavari ambavi ratxia tavitsqelat khome aris is rom ara is situaze ekhants uchidam dgomareoba da ragatsa machoneblebi rogori ari ekonomikuri tavari ambavi aris ro bolo 10 tsilis ganmalobashi rat qavs chenes khelisupleba ra potentsiali khonda am kveqanas ra shegvido chen ama tselitachi migvextsia ro chero khonda stori ekonomikuri politika ekhla satshelbo qopiliqavit ra gavmazet imis gamo ro qavs eseti khelisupleba romesats ce mi-a sărit argașne economicuri politica, da, a câteva beurici susulele, bie amândoi se gândeau la bășii, da, practic gâcera, am câteva economica. Gâcera, gâcera. Obde generat. Es maniacia. Şen maniac, ișuiati debili, ai. Cum magram maniacalu. Da, isra cu fundamentalisti. Free market fundamentalisti. Scoate șoareci. Fundamentalisti. Ki, biciu tauhia. Anu suleli, ai ro, hazri arak saertot amastan saubars, suleli, ce ulebrivi, are ule adamiani. Anu, eha vera ambobenro, economica, tsundreshia, paktebi, aktsin. Da, ambobenro, rak, armaze. Anu, bebi asro, erebi konoda, bodishi da, babu aho, iknevoda, magaze gvedavebi. Hoda, choen katso gushin ho, ganma urcet kargat, otsnebas, ak, zalian gazaz gruli, ekonomikuri politika, ez ari, socialura, orientirebuli, ekonomikuri politika, romeli zari, ese egi, mimartuli, socialur paketis gazrdaze, aket guak, agrobiti, sapensio sistema, ikit guak, sakoltao, jandatsu sistema, da, mevisurvebdi rom magalitad ganatlebis polisi gadaihedos da pirdapir sabiudjeto da finansebaze gadaoidet kide meti ase vtkat memartsxene politika sheevides da kide metat socialdemokratiuli khazi da ki zura girchistvis es ari zaan atstena imtoro es ari evropuli modeli da eseni evropeleps ezakhnen debil socialistebs kakha bendukitze da es mara es tviton debile ra ezera ekha dges Liberty begins with you. With you, Kiara, with your. Tak kwe mo tragatsa sushil da khels. Raba. Raba manakhet manakhet. Stop kadri. Megre, megre. Stop kadri gvachuen tamti. Imtoro zaan debilobebi atsia da mnishnelovania. Zaan baga ragatsebi atsia kholbes gvachu eksponanti ara. Vak. Magwes damsa. Margvinda. Gvachuenet ga video ra. Ai să găcești? With your, care care are? With your da, îi set cadre are, ma gândesc. Are are are. Your are. Tu are iuda zâhilis nisania. With you, ho. Iuda zâhilis nisania. Liberty. A upro premiteule, a. Anu, mă ramai interesat. Hipotetura trotă armovit vinod da. Cați are. Așa tip ce au ardeșc. Cați are cu el azi gua. Ai mei, ai. Am parosit. Cu engă axot girciro de sat. Cacre băbăna. Organismii. Sânam gai copodne. Zura am girci aparizeze. Rol aparacom nero garci debate pșio. Eso cu el azi ceamso. Erti argumenti mai zic axot. Anu argumenti rebula da sabute buli poziția. Ei, kijia. Te mă gândesc, anu verse, asmen da, amitu argagi are, pentru cine auzi, chiar anu verse, da, ușor. Ara, dar nu sunt cergomatria este. Ara, e comara, ragața. Te mă armăz mara atria, gatsu. E zico patara gatsu tuli, citira. Citio. Cercul nu e guercis. Ahali am. Cercul e cergos. Să cerc, mi-a auzit n-a rătă guercis cergos. Dac, asta scuada scuaba, cerc scunci, cerc san. Gatsi, imitor, magali tăt. Is gatsi. Idahisul dinozaurus. Jurassic Park e odată dinozaurus. Nu mă gândi la ce guari lacmusis cagaldi. Ragața. Camuha. Ceresetti, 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 e naruce deba, pirsi, e lacus. Podiși da pirsi. Verbaluri, paharati da, iset istorie. Scueba, ezera zemagalita drumelic, gigastava zoda, oțietas dolar, tveși, ovot, sagerator na gamusul. Ragața, idahis. Rad să interesează. Mișa de zâng ca imogua. Mișa am tăcut ce am găresc să cartoz de ați vătire. Kibazul dar cine l-a? Da, anu camu xatav. Rad să lien să interesează nematienia. Da, plus amas camu xatav. Ucoi albat analepsi arheologie bis mier musadzebn patara situat sloi dogorari. Shres o politicosepsa cartoz politicosepsa romlebit ai sectas practicus, promisat liberaluri, democratiuli, republicis, calepsi, scoda, feri, arceva, așa ne bombat, magram. Ma ta uite, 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 uite,
Giga Bokeria, Usin Disod, Utshuat, Tavari Arhis. Sazvodobil Montrum, Seterci, Apravevda, Girgulianis Kuleleps. Și am cuac acest video. Am video, tu știi ce vrei, milionger gauș. Rogorci deba, Atios neba, Sindisi, Girebule Bebi, Aiam Sisa Zagreb, asta se cheamă de Giga Patriotismi. Asta Adamianis Mokwaru, Adamianis Humanuroba. Rogorci deba, Aiam Sazarel Gapravebaș. Rogorci deba. Rato, rato, și zizga hax Giga Boker, Saiden Movides. Ratko, nu mă uit, ai să-ți acțiunea bine. Oba, să zerti, vă uriate zruați, li smere sub pecșii, cu camera și arăci. Oba, să zic. Ho, Saiden Movides. Anum, e gertita cu amra, val. Ideea este că zalia gargat maxos, mi-a gurul bai, rogul tu pe nicule, bise maxos. Amat, ganisa, gelașulis, parlamentul ne-a gagde, bai, cum a grat semes. Cați cu parlamentul ăsta. Mere, da, apilez gagde, bai, șeu titmes, rom, titcos, ministar nico, misuli, dar a gat sacutar business, el a barageu, dar a gat ceau toales, parlamentul status, parlamentar status, dar șeu sa va mă cum e debat, dar șem de scola romi sa areba smasul, dar dați-o es. Anu amașit se ciușe itane, sunt amandat, la scola romi, a halia ieșe nebina. Zalia a gargat mahlos, baușe, se cira, da, mi scamo sa huleba, au la barșii cu escola, da, izahten, am tipis, gelașul este. Am să aflu că Ugulava a organizat da, esențe kihmen, ex sastavi, ca și cum institutul sastavi, aman da guicua scola. Ai rogurți bolșevikevi sau că te sot, droi bașiho, i se ce ia te splacate bi, da gagnes parlament de gați. Eram din atcarbi parlamentar, i-o adram din atcud, e cake sake tchie. Cer ceme sasticat, amaze mijiliac, i s-a tsaci, i-o amigun, mișa s-a tsaci. Mișa s-a tsaci. Magaze, anu exact, că am o zi ebulia, dar șem de gucoe, șem de. Fac ce ești? Ți vine ari să-mi zac meze. O cruașul iari moțme. O cruașul iari moțme. Da, când e romelic ați zac meze. Mă gândesc, șuri noi am zac meze. Tu romelic ați zac meze. E nervo, că cad moc de bul, da. Icrodat, isra cu ea. Nacebis, agardat, nacebis partia și. Urgea nadiar, tavari bral de bis moțme, să acașul este nea. Ai, si iari zac meze. Cergoz, Marta, preistoriu, schovul s-a atsot, schleptec, sorry, ari magram. Han de han sađiro. Ari home, momente, vi, context, gatvali ste, zbrot se unde gau se notra, da i se zoga de hovel de martla zan, sih širi sponči, han de han zan, širi aduga hol me, da i dres ragin to, da rame, dres at čergo se. Ora ragat snaira, da ragat čeni potom. Hlad čemu i want hol me, da. Čemu i want gau. Anu ari, čemu sa oni čergo? Ari video, gua, gau stava čergo s video, kučaši gamo s klasnanda kao širi. Cergo gamodis kuchashi? O, ama. Rodis dadgeba, o amati pasobskebloba dadgeba, mashin rodesats alternativa shirtsmena sheidzens kartveli khalki kuchashi gamova da rastvaria is kuchashi gamasuli protsesi ert dgheshi ki ar dasruldeba, aramedi artsebebs politikuri klasi, romosats ekneba imis resursi, ro kuchashi gamotanil bras adamianebis bras ise gauzgves ro am adamianebs imetgatsureba ar mogvaros da es rezhimi amodzirkos. Ai es ushvelis marto am rezhims. Kuchashi unda dadges bevri khalki da sanam archevnebshi shevav, chven ეს არჩევნები მოგებული უნდა გქონდეს. ეს არის გამოსავალი. სხვა არაფერი და ყველამ უნდა იმუშაოს ამაზე. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ. ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ ქუჩაში შევქმნათ ძლიერი ენერგია, რომელიც ამ რეჟიმს ამოაყენებს. რატო არა ხა ეს და გიგა ძალიან პოპულარული ძალაა და კაკრა და რა თქმა უნდა, რომ ქუჩაში უნდა მოძებნონ ლეგიტიმაციები. ყველაზე სახალხო ძალაა ხა. წინ არჩევნები და გამომდინარე. კი, კი. მთელი ესე იგი კლოუნები. არა, სახალ ქართველი ხალხის ხმას შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართველი ხალხის ხმას ჩერგო და გიგა Salsahat, am uhat, uai, mede. Ata burculaze. Moi, sana, pata burculaze, gauș, ca să mă mai interesez, ori rala se. Ogbonu, jugeps. Primul lucru, ca să mă interesez, rame, ahal trendy, ari sam, mina ule buda, uada, gasul, politica și op, opil politica și op, an, sdelo baroc, tehla troiva. Crezi, nafta linii este legua? Zai, gușin, kuhașvili, ici, da, iuanze, dresez, zis, da, iuanze. Oți iuni tu gasul Twen, ramdeni adamieni o care mă proteste gamă surdă, ram helaigo cum mă opilebis da și pot tebis muhti. Da ai halhigo, ai srulat pune briva de bulim, dar nu chi gragața media manipulații, magram, țiritat muhti. Media chiar media. Țiritat muhti, iho zaam bune briu emoția. Romelic, Jogor, Stamar, Cergoleș, am văzut ce am cucerit de politicul clasivinț, Kucha și cum au pilnă pe cam usul hal, și în arciuneps, da. Am asta în gauz, gobo, ez da giga mașin ce au tunesat, au ieșit,
და ნახეთ ჩვენ რამდენიხანში დაიშალა ეგ პროტესტი. რამდენიხანში გადაიქცა ისე საცირკო წარმოდგენად როგორც ხო ამათი წინა საარჩევნო პროგრამა. Იქ რუსთაველის სიმბოლოს გადაცემას რო აკეთებდნენ და ახლობლები რომ მოყავდათ რო იქნებ 20 კაცი მაინც ყოფილიყო ანტურაში. Რატო მან ხო ისე შოთა დიღმევაშვილი ავანგარდში. Კი მაშინ ხო ამათ სპიკერი იყო შოთა. Არა შოთა დიდი კაცია გას. Ხო, ხო და თან თამარ ჩერკვლაშვილი და გიგა ბოკერა ჩაუდგნენ აღშფოთებული ხალხის დიდ მასას სათავეში და ჩაისვარეს როგორც ყველაფერში ჩაუსრიათ. ანუ მოკლედ პოლიტიკური კლასი შეუკვდათო ისე რომ თამარ ჩერკვლაშვილი რაც ამ ნაცებს დაარტყა ნაცები არის რა და საბოლოო ჯამში თუ კი ერთქვავია მიშა შეიძლება ეს შეწვი მეორე მოხარშია ჩვენ ჩაწერე ადრე მახსოვს ძალიან ბოროტი და ძალიან ცუდი ბლოგი მაგთებაზე ზუსტად მაგ 20 იუნის აქციებს 20 იუნის არ მეერე საპროტესტო აქციებზე განსხვავებით არა რა რას მოგობთ ერთი ნაც აქტივისტი რო იყო სადღაც რო მოისაკმა ახსოვს სად მოისაკმა სადღაც მოისაკმა ესე იგი სადღაც ის რო ქონდათ პროტესტი რა ხო ხო აი გახართ გორგოთ აი გახართ ოღონ თბილისში გასვეჟებული და დაბანილე ხო არა ამაზე უკეთესები არ ხართ ხო რაღაცა პროტესტი რო ქონდა აი გახართ ხო რა ო ის ჯუნგლები ბიჭო ხო აი ძინამდვილეში ბიჭო ეს იყო ბანდა ზოგი ბანდა ხო მერე ზოგი ბანდა ზოგი დაბანილია ვაში შევარდა მოისა ზოგი არის ძალიან დაბანილი ზოგი არის სადისტი მაგრამ ერთი ბანდა არა ერთსაქმეს ეწეოდნენ ერთსაქმეს ეწეოდნენ და ერთ პატა ბუწლაძე გაუშვით ამა Pata tu pata. Pata. Vim pata. Pata buli. Da pata. Du pata. Și să ti rom tauroba gadatkes. Ai ra. Ra obetori bo unda mohtes. Es tauroba su gaitsa. Iaunana. Bacho. Sheni mre ra. Ashi arari arts. Iaunana. Aravin qolan gansakutrebuli adamiani. Ai gaache, gaache. Ese ki me zan tam. Bacho, patiosani gats. Gavaketet. Es ari ishviati debili khalkho, ra es katsi. Absolutorat. Itoro. არანაირი, ესე იგი, ლეგიტიმაცია საერთოდ ლაპარაკის არ აქვს. შეგახსენებთ, ეს ის ტიპია, რომელმაც არჩევნებში ხო წაასხა. წავიდა და პუტინს უმღეროდა და თვითონ ეს ვითომ ანტიპუტინისტი და ევროპელი და ანტირუსი ტიპები იძახდნენ, რომ ამას პოლიტიკაში არაფერი არ უნდაო. ვახსოვთ? კი. ლენინგრადში, პეტერბურგში, თეატრში, მარინსკი თეატრი იყო, თუ არ ვიცი. კი, მახსოვს. ხო, გამოდიოდა ღვინო კახური თუ რაღაცა იმღერა არია და პუტინი პირდაპირ უყურებდა და მოწონდა. აი მე აკრედიტაციის გარეშე გავაკეთე მასზე მახსოვს 16 წელს მახსოვს რაჭაში რო წავა რაჭაში რამდენიმე რატომ მახსოვს ყველა რამდენიმე ნაწყვეტს გავაკეთე რამდენიმე ნაწყვეტი მინდა გაუშვა აი გაუშვა თუ შეიძლება პასუხს რო ვერ იძლევ მაიცა რაღაცა ის არის რა მეცა გააჩერე ის ზურაგერჩი ჯაფარიძე მიყვება ზურაგერჩი ამის პარტიაში იყო მაგრამ ამ დროს მიყვება თუ არა არ მახსოვს მე ბარა ისე ამის კოალიციაში იყო კი ლიბერტარიანელი გირჩი იყო ძლიერი სახელმწიფოს მხარეს. ბატბატა შეხვედრა გაქვთ აქ თუ უბრალოდ შეხვედრა იქა მე მაინტერესებს სოფლები როგორ გამოიყურება აქ რა მდგომარეობაშია. ბატონო პატა უთხარ ხო? ხო გავი აქ არც არავინ არ იცი ჩორი ჩემო. ეს ახე როგორ დაყვება? ესე ისე ხო უყურებ ბატონო. ჩემი ბატონიც მაგრამ თქვენი გადაცემისგან არაფერი დაგსარველი ვიცი. რატო ბატონო პაც? რა გაქვს ჩამიგრებული შევლა თქვენი ყველა ფანტაზიებია. რაზანი. მე რო კაცი ხელშემიშლის ახლა არჩევნებში, ის საქართველოს უშლის ხელს მაპატია რა. არ მე მოწოს თქვენი ესეთი ამბიცია, მაგრამ არ შეგიშ როგორ უნდა შეგიშალოთ თქვენ ხელი? აი რატო უნდა შეიშლოთ ან როგორ? აი როგორ და იმით აი დააჯერეს უკვე მილიონი ხალხი რომ მევა ნაციონალი. ხო ხედავთ? Ну აი გვარამიას რო ელაპარაკეთ, ხო სხვათა შორის ეგ არ მაინტერესებს. გვარამიას რა ელაპარაკეთ, ეგ არ მაინტერესებს. კიდე ერთი თმა დააჯერო. მეტი არაფერი, რა ეგ აი გვარამიას თან სხვათა გვარამიას ოპერა არ მოწოს. იცით ეგა ქართული ოპერა რო არ მოწოს. თვა ერთი. დაწერა ფერიში. კიდრო გაიხედა. ნახერა кайია. რატო დადის ეს? პროცესია. მე ძეს გულაა. აი თქვენი ბუკლეტი ბატონო ფატას ნახეთ? აგერ კიდე ოცნების ბუკლეტიც. ძანდებ როგორა ცხოვრობა? უძლებ. უძლებ. თეგარი, თუ ახან ძმა გავუძლებ, თუ არის ძმა. აი ვინ ჩვენ ხელს გვიშლის, რომ არის ძმის მე ისე რაღაც ნორმალური გაკეთდეს. ის არის საქართველოსთვის ძალიან ცუდი ადამიანი. ურა და კომპლექსებული ხუნდა, ყველაფერს შეცვლით, ძალიან მალე შეცვლით. რო არ შეცვალოთ, საშინელება და ზეალ. საშინელება და ზეალ.
და ასე შემდეგ. ხოში მელგო. ჭუე ზოგადად ესეთი. რა მაინტერესებს? აი თუ ძალიან დებილური კამპანია იყო და რატო 2016 წელს მე თუ არ შევწვით საშინელება დატრიალდება. ხო დატრიალდა მე. რა საშინელება დატრიალდა? ხო როგორც ლაპარაკობ ზოგადად ესეთი სტოლბა არის თუ შენმა პრეზიდენტმა დაგუზა. ბიჭო. ვერდით რო ედექინო მაგან დაწერა. რუსეთი უკრაინის ზონს გულისხმობდა ალბათ. არა, ნუ იმ დღეს ძველ სტატუსებს კითხულობდი ჩემს ასკო და არ კითხულობ ჩემს რაღაც ამომიგდო მემორიმ. მარგველაშვილმა რო თქვა რაღაცაზე ჩემ დროს ამდენს ვერ ბედავდნენო. ვერ ჩვენ დავწინეთ ხო რუსეთის ვერ ბედავდა უკრაინაში ეჭრას. ის ვაფშე ვინ იყო? ტოპის პალნიწელი ძმაო. ეგეთი ისპალნიწელი? აი ძმაო, ეს გავში თუ შეიძლება ეს ნაცვლად ნახრა კაია. მივიღეთ ყველა მესამე ადამიანი, ვინც მოითხოვს სახელმწიფოსგან სოციალურ დახმარებას. მივიღეთ ის, რომ საქართველოში ყველა მეშვიდე ადამიანი შეძლო საჭმელი საკვები მიიღოს. აღარ შეიძლება მე ყველა მთავრობას ვედეკი გვერდჩივის კი მოდიოდა, იყო გამსახურდია, იყო შევარდნაძე, იყო სააკაშვილი და ივანიშვილი, იმიტომ რომ მქონდა რაღაცა შეიძლება. დღეს არ არსებობს ადამიანი, ვისი გვერდში დადგომა შეიძლება. ამიტომაც მე გადავწყვიტე თვითონ ავიღო ჩემ თავზე ეს დიდი ტვირთი, რა თქვია ამას და მე მკითხოთ თქვენ ხარში დადგომას. მე მოვედი თქვენთვის, მე მითხა თქვენი ხარში დადგომა. თუ შეიძლება ერთ წუთი ეს გააჩერეთ, ამიტომაც მოვედი. და ეხა ეს უნდა შეიძლება თქვენ სტრიკონებს შორის ვერ გითხოვთ. გვერდით რო დაგას, ოღონ დაზუსტებით არის მაგრამ ჩემი ესე იგი ძალიან დიდი ცოდნით, რომელიც გამაჩნია ფრეშისადმი, ანუ ნაგავი უმნიშვნელო ინფორმაციებისადმი. იცი ვინ არის? არა. გახსოვს მიშამ რო სახელმწიფო სპარტფონში გამოიყვანა იკა და ნიკა ერთის გასაბერე ეკლესიების და მეორე ეს არის? მეორე ესაა. გააძრე. შენ ნიკა მოიცა. ასმეუნები ეს. რა გამოვიდა მე? საგო. ვინა? მიშამ რო სახელმწიფო სპარტფონში ორი ბიჭი რო იკა და ნიკა. ერთი ხო არის? ვერ გააძროთ მაგას. გირჩის ერთი ბიჭი ხო არის გასაბერე ეკლესიების სულელი რო არა, კუტა სხვა არის. ის ნიკა ობოლაძე. ეგ არის კუტა. არა, ეს სხვა. არა, კუტა ბიჭი არის. ჩალო ვიდეოს ვაგდება და იმას. ცოტნე კომენტარი. არა, და მეორე არის ეს თქო, იკა. იკა და ნიკა. ის თუ დასვიძმაო შენ. საო. გეუნები რა. საო. ეგა. გაუშტაბა. მიშა რო იკა ნიკა თავის ქვეყანაში დაბრუნდეს ეს სიტუაცია არის დროზე შესაძლებელი უკვე. რომელიც მოგემსახურება ხო მაგრამ აქ სად გამოყავს ცოტა შემდეგში მემონი არა და ესა უნდა იყოს თავრობის არსი და ეს იქნება ეს ხო მანიაკი ეგო მანიაკი არ გამოვაჩენ თვითონ არის ყველგან აი ერთი წამით გამოვაჩენ ყველაზე ტექნოლოგიური არა იმენა თვითონ არის და 2 მილიარდი ლარი რომელიც დღეს იჭმება ჩინოვნიკების ხელფასებით სერვისი ახლობლების დაავობის ჩვენი ცხოვრება აი გამოვიდეთ განან ტროლის ჩვენი გამლესავი და აა ეგ არის ბიჭო ბაჭო გაიგე რა თქვა ყველაზე ტროლის ასი საქართველოში ევროპაში იქნება როგორც ძალიან ვაიცა მაგას წლეხათა წევს ხალხი გამოვიდა ხო ის ეგ არის და საქართველო უკვდება მოგების გადასახადი აი ეს სადა ერთი კრონი პლანი არის და უკვდება დივიდენდების გადასახადი, ერთი გადასახადის ქვეყანა თელს ევროპაში. ეხა ეძახის იქა. მეორე რეკა. რაც არის აბსოლუტოდ აუცილებელი, ყველაზე მცირე ზომის თავრობა ევროპაში. ბიჭო, რაღაცა იდეები ქონდა. თელი ეს შინოვნიკები, რომელიც ახლა წრეხათა წევს ხალხს. და მაგარი შარვალია ცირები. ესეთი ამი ტრენდი კაცი. ვაი მე, ანუ ის ტილია ძმაო. ინტერებული თავრობა, რომელიც მოგემსახურება თქვენ ეს პრაქტიკულად ესება ჩვენ დაგვავიწყდა. არა და ესა უნდა იყოს თავრობის არსი და ეს იქნება. არა ჩვენ ეს იმინა გნიდა. ევროპაში იქნება ყველაზე პატარა და ყველაზე. ეხა უნდა დაუძა. აი აი. ეს იქნება. ამავე ყველაზე ტექნოლოგიური თავრობა ევროპაში. ო მაგრამ მე ვიცოდი. 2 მილიარდი ლარი რომელიც დღეს იჭმება. ჩინოვნიკების ხელფასებზე, ნაციონალური ახლობლებზე, იმ დასვენებაზე, მშვენებაზე. ბაჩომ გაიგე რა თქვა მანამდე. რა. ის ბიჭი რო გამოვიდა. მინა. ეგ ნიკა თუ იკა. მოვიდა მლესავი დადგა. ხო. ზესავი. დია ისამ ზესავი დადგა. კაი, მე მგონი ამ ხიარულ ნოტზე დავამტკიცე განმოცემა. კარგად მოახვედრეთ, სადაც საჭიროა იქ. ჯიგას. გნიდებს. გნიდებს. თუ გინდა მელიას ვიდეოთი დავამთავროთ. ნიკას რო ლაგამი აქვს გამოდი. რატო არა? გაუშვათ ეგ ვიდეო. აჩუ. მალამდე დაგემშვიდობ. გაუშვათ ვიდეო და მე დავშვდოთ. სირბილში.
აი ახლა გეუბნებით ნიკასთან ჩადეს ფეხი პირდაპირ ეთერში ვამბობ მელიასთან გასგულის ხომ აი ამ გულის ხომ და ნიკა ფეხი ჩადება რა არის გამოდებული მადლობა მადლობა ურაკაივი კარგად ზარდება და ხო ნახვამ ნახვამ ის